ბანერი წარწერით თავისუფლება მზია ამაღლობებს, თავისუფლება პოლიტპატიმრებს. თქვენ ბანერის გადმოფენას ახლა პირდაპირ ეთერში ადევნებთ თვალს, ესენი არიან მედიის წარმომადგენლები, რომლებიც მხარდაჭერას და სოლიდარობას უცხადებენ ქართული ოცნების პოლიტპატიმარს, მედიის წარმომადგენელს მზია ამაღლობელს. ეს ბანერი ახლა გადმოფენილი არის ბრიუკენის ხიდზე და ეს არის პროტესტის და მხარდაჭერის კიდევ ერთი გამოვლინება მედიის წარმომადგენლებისა და მოქალაქეების მხრიდან. მზია ამაღლობელი რამდენიმე დღის წინ დააკავეს ბათუმში საპროტესტო აქციაზე, მას ედავებიან პოლიციელზე თავდასხმას, თუმცა იქამდე სანამ მზია ამაღლობელს სისხლის სამართლებრივი წესით დააკავებდნენ, მანამდე ის პლაკატის გაკვრის გამო ადმინისტრაციული წესით დააკავეს, მოგვიანებით კი გაათავისუფლეს და ეს კადრები ახლა რომელსაც თქვენ პირდაპირ ეთერში თვალყურს ადევნებთ, სწორედ მედიის წარმომადგენლების მხრიდან გამოხატული მხარდაჭერისა და სოლიდარობის ერთ-ერთი აქტი არის. თავისუფლება მზია ამაღლობელს, თავისუფლება პოლიტპატიმარს რეჟიმის ტყვეებს. ასეთია ამ აქცია პერფორმანსის მთავარი სათქმელი.